მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება საჯაროდ ტარო, ოშოზენ ტარო. ოშოზენ ტარო ასეთ თემაზე. თქვენი კარგად ყოფნისთვის რა უნდა მოიმოქმედოთ? რას გირჩევთ ტარო? იმისათვის, რომ კარგად იყოთ, კარგად იგრძნოთ თავი ამ სამყაროში. საინტერესო ხო? რაღაც ვერ გრძნობთ თავს კარგად, წარმატებულად, პირად ცხოვრებაში არ გიმართლებთ, არც ფინანსურად გიმართლებთ, ჯანმრთელობაც რაღაცნაირად გალატობთ დრო და დრო. როგორ უნდა მოიქცეთ? იქნებ სწორი გზით არ მიდიხართ, ხო? აი ამ ყველაფერზე პასუხი იქნება ოშოზენ ტაროსაგან. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც აი როიტყვენ ძალიან წაადგება ეს ინფორმაცია. თქვენთვის იშლება ოშოზენ ტარო, ჩვენი ბრძენი ტარო, ვისაც ვიცი რომ ძალიან გიყვართ ეს ტარო, იმიტომ რომ თითოული არკანი ძალიან ისეთ სიბრძნით არის დატვირთული, ძალიან ბრძნული აზრებით და ძალიან ჭკვიანური რჩევებით. თქვენი კარგად ყოფნისთვის რჩევები ოშოზენ ტაროსგან. ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? მოდით ნახოთ, შევეკითხოთ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? და მეორე ცალკეულ სფეროებში შევეკითხოთ. როგორ ხედავთ თქვენ ტარო ახლა? როგორ ხედავთ ტარო თქვენ ახლა? ას ქაოსი ხდება თქვენს გონებაში. ქაოსი, ძალიან ისეთი არაფრის მომცემი ფიქრები, ძალიან ქაოსური ფიქრები. ამ ფიქრებს მიყავხართ თავიანთ დინებით და ენერგია მიაქვს თქვენგან. თქვენ გფიტავთ აი ეს ფიქრები და ეს ფიქრები მე მგონი ხედავთ თქვენც, რომ ეს არ არის პოზიტიური ფიქრები, ეს არის უფრო ნეგატიური ფიქრები, რომელიც მოდის სავარაუდოდ უფრო წარსულიდან. ეს არ არის ერთი ფიქრი, ეს არის რამდენიმე ფიქრი. გიტევთ დრო და დრო, გიტევთ და თქვენ გართმევთ საუკეთესო ენერგიას. თქვენ უგულებელ ყოფთ თქვენს რაღაც უნარებს, რაც სამყარო მოგცათ, რაც სამყარო მოგანჯათ. ეს არის ნიჭი, შემოქმედებითი ნიჭია თუ მხატვრობა თუ მუსიკა თუ რაღაცა ნიჭი, რომელიც სამყარომ თქვენ გარგუნათ, მაგრამ ამას დიდი ხანია უკვე აღარ აქცევთ ყურადღებას და ზურგი გაქვთ შექცეული. რაღაც უნდა გააცნობიროთ. თქვენი ნამდვილი სახე, რომელიც რაღაც ჩარჩოებშია მოქცეული და დიდი ხანია რომ აი ესე იმყოფება რაღაცა ჩარჩოებში და თქვენ იმყოფებით ძალიან შეშინებული უკან სიბნელეში, რაღაცნაირად სინამდვილეში თქვენ ცხოვრებამ თავის ჭკუაზე გადაგიყანათ, თავის ჭკუაზე გაცხოვრებთ, თავის გზაზე გატარებთ. თქვენ დაგვავიწყდათ ის, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების სცენარისტები, რომ თქვენ სიტყვაზეა ყველაფერი, დიდი მნიშვნელობა დამოკიდებული, დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენ სიტყვას, რომ როგორ გზას აირჩევთ. ეს ცხოვრებამ კი არ უნდა გაგაქანოთ თავის ჭკუაზე, არამედ თქვენ უნდა აირჩიოთ აი ეს გზა. თქვენ როგორც ხედავ, არჩეული გაქვთ ცოტა ისეთი გზა, რომელიც გიჭირთ, აი ამ გზის გავლა გიჭირთ და თქვენ ეს უნდა გააცნობიეროთ და დადგება ეს მომენტი, როცა თქვენ ამას გააცნობთ. შეიძლება ეხლა უკვე არის ეს მომენტი, როცა თქვენ აცნობიერებთ, რომ იმ გზით არ მიდიხართ, რომელიც გეკუთვნით თქვენ, რომელიც არის თქვენი ნამდვილი გზა. იმიტომ რომ ეს გზა ცოტა იყოს გაწვალებთ, რა გზაც თქვენ აირჩიეთ კი არა, ცხოვრებამ შემოგთავაზოთ და თქვენ მიიღეთ ეს. სამყარომ იცის თქვენ რაც გჭირდება, თქვენი სისუსტეების მიხედვით გიგზავნით განსაცდელს, რომ თქვენ გაძლიერდეთ, თქვენი სული გაძლიერდეს. მოდით აბა შევხედოთ, ნახეთ როგორი
როგორი სუფთასულის ადამიანი იყურება, ნახეთ, აი ამ რაღაცა ჯოჯო ქურქის შიგნით. თქვენ აი ამ ჯოჯო ქურქში ხართ გახვეული, აი ეხლა ცხოვრებამ გადაგაქციათ, აი ამ პიროვნებად, სინამდვილეში ხართ სათნო, ძალიან ძალიან სათნო, რომელიც იყურება, აი ნახეთ, თითქმის აი ასეთი. ენერგიებს ხარჯავთ, ენერგიებს გართმევთ, აი ეს მოვლენები, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაც მომხდარა თქვენ ცხოვრებაში. მოდით ეხლა ვნახოთ, შევეკითხოთ, ჩავეკითხოთ ცალკეულ სფეროებზე. პირადი ურთიერთობა და თქვენ როგორ ხედავთ ოშო ზენტარო პირად ურთიერთობასთან მიმართებაში. როგორ ხედავთ პირად ურთიერთობასთან მიმართებაში, აბა ვნახოთ. მოდი და ისე გავაკეთოთ. პირად ურთიერთობასთან მიმართებაში. 1 2 და ესეც მესამე აქედან ამოვიღოთ. მესამე. პირად ურთიერთობასთან მიმართებაში. პირადი ურთიერთობა, კი ბატონო, როგორ არა? არის დიდი ენერგიები, დიდი სურვილი, რომ იყოთ ერთად. მაგრამ ცოტა რაღაც წინააღმდეგობრიობა. ცოტა იყოს ამ გრძნობაში ყოფნა თქვენთვის არის დიდი ტვირთი. რატომ იცით? როგორც თქვენ გინდათ რომ იყოთ, ისე არ არის ყველაფერი. თქვენ გინდათ რომ ასე იყოს, მაგრამ არა, ისე ხდება მაინც და მაინც. ესეც ერთგვარი განსაცდელია თქვენი. ურთიერთობა, რომელიც ტვირთად გექცათ. განსაცდელად გექცათ. მაგრამ ეს განსაცდელი რაღაცას გასწავლით, რაღაცას დაგანახეთ აუცილებლად. თქვენ მიხვდებით, რომ ეს ის არ არის, რაც თქვენ სულ სჭირდება. გრძნობა არის ძალიან დიდი, მაგრამ ყველაფერი ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ. ურთიერთობა, რომელიც ტვირთად გექცათ. არც ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ და უნდა რომ ისე იყოს, როგორც მას უნდა. არა და თქვენ ეს არ გაწყობთ. აქ ჩანს გაშვება. როგორც ჩანს ამ ურთიერთობის გაშვება მოგიწევთ თქვენ. აბა ვნახოთ შემდეგ. როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში? იცით რა არის? ისიც ტვირთია, როცა ადამიანზე ფიქრობ. ფიქრობ რომ როგორ იქნება, რანაირად იქნება, გინდათ რომ თქვენთან იყოს და არ არის თქვენთან, გინდათ რომ დგას სერიოზულად ეს ურთიერთობა და არა მას არ უნდა ეს გასერიოზულება და აი ეს ფიქრები უკვე თქვენი ტვირთია. ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ, გესმით? ტვირთია, როცა რაღაცა სიტუაცია განერვიულებთ. ამ სიტუაციას აქვს ორი მხარე. ერთი მხარე რომ ბედნიერად გცნობთ თავს რაღაცა მომენტებში, მაგრამ მეორე მხარე არის ის, რომ მეტ სითხოთ თქვენ ამ ურთიერთობიდან და ის მეტი უკვე აღარ არის. მოდით ვნახოთ, აბა როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში და გაგრძელება ამ ურთიერთობის გაგრძელება. აი ნახეთ, აქაც გამოვიდა. აქაც გამოჩნდა ორი სხვადასხვა ელემენტი: ცეცხლის და წყლის. წყლისა და ცეცხლის ელემენტი. ცეცხლი, რომელიც აქრობს წყალს და აშრობს წყალს. უпростоრად ცეცხლი, რომელიც აშრობს წყალს და წყალი, რომელიც აქრობს ცეცხლს. თქვენ ერთმანეთისთვის ხართ აი ესეთი ელემენტები. ერთმანეთის ურთიერთ გამომრიცხავი. ძალიან ძნელია. როგორც იან და იანის ენერგიებს, სიბნელე და სინათლე. შეიძლება რაღაც მომენტებში ავსებდეთ კიდევაც ერთმანეთს, მაგრამ ასე სტაბილურად ცოტა არ იყოს, აი როგორც გველის მჭამელი, ნახეთ, აქ ჩანს კიდევაც გველი. გველს თავისი მახრჩობელა ურჩევნია, რაღაც ესეთი გამოთქმაც არის. შეიძლება ითქვას რაღაცა კრიზისამდეც მიხვიდეთ თქვენ ამ ურთიერთობაში თუ დარჩით ერთად. შეიძლება რაღაც კონფლიქტიც იყოს, ერთმანეთი დაჭამოთ, ასე ვთქვათ. ვნახოთ აბა როგორ ხედავს აი ამ თქვენს მომავალს. რთული ურთიერთობა, რთული, მაგრამ ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო, ძალიან მიმზიდველი. და ძალიან, როგორ იცით, რაც უფრო რთულია, უფრო გიზიდავთ. ერთმანეთს იზიდავთ, ერთმანეთს.
აი მოგიწევთ ყველა ვარიანტში დაფიქრება. ყველა ვარიანტში მოგიწევთ დაფიქრება. პერსპექტივა თქვენი დაოჯახების. ტრანსფორმაცია. ახლა ამის მიხედვით რაღა ვთქვა, ტრანსფორმაცია ცოტა ეს ისეთი არკანია, როცა რადიკალურად იცვლება ყველაფერი. როცა მთავრდება რაღაცა და იქვე ახალი იწყება. შეიძლება ეს ურთიერთობა გასწორდეს უფრო. შეიძლება ეს ურთიერთობა შეიძლება გასწორდეს, ანუ დათმობაზე წახვიდეთ ერთმანეთთან. დათმობაზე და განაგზოთ რაღაცა ახალი მიდგომებით ერთმანეთთან. ესეც შეიძლება, რატომაც არა. ანდა ამ ურთიერთობის დამთავრება და სხვა ურთიერთობის დაწყება. ესეც შეიძლება. რაღაც აი ესეთი ორი მიმართულებით შეიძლება წავიკითხოთ ეს. ვინაიდან ეხლა ეს არის საჯარო გაშლა და მე არ ვიცი ეხლა თქვენ რომელი ვარიანტი მოგესადაგებათ უფრო მეტად. ამიტომ ორი ვარიანტი განვიხილოთ. ერთი, რომელიც აი ამ ურთიერთობის დასასრულზე მეტყველებს და მეორე, რომელიც ამ ურთიერთობის უბრალოდ განახლებაზე მოქმედებს. იმუშავებს ინფორმაცია. მოდით ვიფიქროთ უფრო კარგად. ურთიერთობის განახლება დაუშვათ. აბა როგორ მოხდება ურთიერთობის განახლება, რამდენად არის პერსპექტიული ურთიერთობის განახლება. ადამიანი, რომელიც გეურჩებათ, ურჩად დგას ურთიერთობის განახლებაზე, სავარაუდოდ ეს ურთიერთობა არ იქნება ის, აი პირველი ვარიანტი, ხო თქვით ორი ვარიანტი განვიხილოთ აი აქ. სამაგიეროდ პირველი ვარიანტი, რომელიც იყო ურთიერთობის განახლება, ეს მე მგონი არ მოხდება ამ პიროვნების ფონზე. ამ პიროვნების ხასიათის ფონზე ურთიერთობის განახლება ვერ მოხდება, ჩემო კარგო. სავარაუდოდ ეს უფრო არის ახალი ურთიერთობა, ახალი ურთიერთობის დაწყება. ანუ ერთი მთავრდება და ახალი იწყება. მოდით ძალიან მოკლედ შევეკითხოთ ის ახალი როგორი იქნება და გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ის ახალი ურთიერთობა, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, როგორი იქნება? აი ნახეთ, შეიძლება ითქვას თავიდან დაბადება. თქვენ იტყვით, რომ ღმერთო, სად ვიყავი აქამდე? რატომ აქამდე არ შემხვდა ეს ადამიანი? დაფიქრდებით და იტყვით ამ სიტყვებს. იმიტომ რომ აქ ჩანს თქვენი ეხლანდელი მძინარე მდგომარეობა, მაგრამ დადგება დრო, რომ თქვენ გამოიღვიძებთ და დაინახავთ ამას ყველაფერს. და დააფასებთ მერე თქვენ აი ამ ახალ მდგომარეობას. შეადარებთ ძველ მდგომარეობას, რომელიც ტვირთად გექცათ და ეს ახალი ურთიერთობა, რომელიც იქნება თქვენი შვება. ეს რაც შეეხებოდა პირად ურთიერთობას. ეხლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ანუ საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. თქვენი კარგად ყოფნისთვის რა უნდა მოიმოქმედოთ? რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის უშოძენ დავს? თქვენი კარგად ყოფნისთვის. რა რჩევა აქვს თქვენთვის ოშოძენ ტაროს იმისათვის, რომ თქვენ კარგად იყოთ? კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ესე, ნახოთ და ამოვიღოთ ერთი, ორი, სამი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. თქვენ დინებას მიყვებით და გრძნობთ, რომ რაღაც კარგი რაღაცა მოდის, რაღაც ინტუიციურად გრძნობთ ამას. ერთი წამით სანთელს ავანთებ, სანთელი უხდება ტაროს. ხო, რაღაცას ინტუიციურად გრძნობთ და დინებას მიყვებით, შვებით. იმიტომ რომ გრძნობთ, რომ აი ასეთი რელაქსის ფონზე და აი ასე დაუძაბავად თითქოს უკეთესად გამოდის სიტუაცია. უფრო კარგი წარმატებები მოდის თქვენგან. დიახ, მართალი ვწანდებით. რაც უფრო მოშვებული ადამიანი და რაც უფრო არიძაბება, უფრო მეტი წარმატება მოდის. ეს გაითვალისწინეთ. ტოტალურობა. თქვენ ხართ ჩაბმული აი რაღაცა თამაშში. და მინდა რომ ფრთხილად იყოთ აი ამ თამაშში. რომ ვინც თამაშიდან დროულად გადის, ის არის მოგებული, ხო ხვდებით? და ამაზე უნდა შევთანხმდეთ, ვინც დროულად გამოდის თამაშიდან, ის გამარჯვებულია. და აქ ჩანს კიდევ რაღაც უფრო ბედნიერი, ძალიან წარმატებული
საქმიანობისთვის არის საჭირო რაღაც ერთი რაღაც. აბა ვნახოთ რა არის ის ერთი რაღაც, რისი თქმა უნდა ოშო ძენტაროს თქვენთვის, რას გირჩევთ, რა არის ის ერთი რაღაც, რასაც გირჩევთ თავი. Რა არის ისეთი რაღაც? ხო, რაღაც უარყოფითი აზრები გიგროვდებათ, ეს აზრები უნდა მოიშოროთ თავიდან, აუცილებლად უნდა გაფანტოთ. კომპრომისზე, კომპრომისი გაკლიათ, ცოტა არ იყოს კომპრომისზე წასვლა და დათმობა და ითხოვს თქვენგან მეტ ჰარმონიზირებულ ხასიათს, მეტ ჰარმონიზაციას, უბრალოება, თავდაბლობა. იყავით ქველმოქმედი, გააკეთეთ მეტი სიკეთე და ნუ დაელოდებით, როდის გადაგიხდიან ამ სიკეთეს. მაგრამ ქველმოქმედი იყავით ზომიერად, იმდენი არ გასცეთ, რომ თქვენ რაღაცა დისკომფორტი იგრძნოთ გესმით, მაგრამ როცა გასცემთ, აი სამყაროს წინაშე წარმოთქვით ეს სიტყვები: სამყარო, შენი ვალი გადახდილი მაქვს. აი ესეთნაირად, რომ იყოს დაბალანსი, იყოს დაბალანსებული სამყაროსთან მიმართებაში. ხო, რაც შეეხება წარმატების დადგომას, თქვენი ჰარმონიზირება ჩანს, თქვენ კარგად გრძნობთ თავს, თქვენ მშვიდად გრძნობთ თავს და ვნახოთ ახლა წარმატებას როგორ ხედავს, წარმატების დადგომას, ანუ ვსაუბრობთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. თქვენი გამკაცრება ჩანს რაღაც, აი ამ საქმიანობის განვითარებასთან ერთად რაღაცა თვით კონტროლს უწესებთ საკუთარ თავს. კონტროლი, კონტროლი, კონტროლი და სიმკაცრე. არ გინდათ გადამეტებული სიმკაცრე, გადამეტებული კონტროლი არ გინდათ, იმიტომ რომ რასაც გამოასხივებთ, იგივე დაგიბრუნდებათ. რად გინდათ ეს სიმკაცრე? თქვენ საქმეში რომ სიმკაცრეს გამოამჟღავნებთ და თანამშრომლების მიმართ და პარტნიორების მიმართ სიმკაცრეს გამოამჟღავნებთ და დაუნდობლობას დადგებათ, რომ თქვენ ესე მოგექცევიან, ხო? ამიტომ მეტი მოთმენა, მეტი კომპრომისი, მეტი დათმენა, მეტი მიტევება. აი სიყვარულით, სიყვარულით იმუშავეთ. თანამონაწილეობა ჩანს აქ რამდენიმე ადამიანი, პარტნიორული ურთიერთობა, თანამონაწილეობა ჩანს. ჯერჯერობით ჰარმონია ჩანს. ნახოთ ეს ჰარმონია როგორ გაგრძელდება. ცნობიერება. თქვენი ცნობიერება თითქოს უფრო გამგრძნობიარდება. და თქვენ უფრო მეც დაინახავთ თითქოს დრო და დრო. მოკლედ აქ რაღაცა ცოტა ისე ითხოვს და ითხოვს რაღაც მეტ ინფორმაციას, რაღაც კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია მომიტანა აქ ტარო. მოგაცრავად. ხო, და ეს არის საჯარო გაშლა, შემოკარგებოდა. გაითვალისწინეთ აი ეს რჩევები, რომ აი ეს კონტროლი, სიბრაზე, აგრესია თანამშრომლების და პარტნიორების მიმართ ცოტა არ იყოს, შეამცირეთ. და დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება და იყავით ქველმოქმედი. ნუ გადაყრით, გახსოვდეთ, რომ არიან მიუსაფარი ცხოველები, არიან ხელგაწვდილი გაჭირვებული ადამიანები, არის კათარსისის სახლები, მოხუცებულები და რომ აი ამ გადაყრის ნაც პროდუქტის გადაყრის ნაცვლად თქვენ შეგიძლიათ ეს პროდუქტი შეაგროვოთ და მიიტანოთ კონკრეტულ ობიექტში, სადაც ისარგებლებენ ის ადამიანები, ვისაც არ აქვს საშუალება, ფინანსური საშუალება. ასეთი მოქცევა თქვენ მხოლოდ გაგამდიდრებთ სულიერად და სამყაროდან დაიმსახურებთ ბონუსებს. შემდეგ ჯანმრთელობის თემა. თქვენი კარგად ყოფნისთვის რა უნდა მოიმოქმედოთ, რა უნდა იცოდეთ რჩევები ოშოდენ ტაროსაგან. თქვენი კარგად ყოფნისთვის რა უნდა იცოდეთ? აბა ნახოთ. ეს კარგად ყოფნა ეხება პირად ურთიერთობას, წარმატებას, კარიერულ წარმატებას, ფინანსებს, ჯანმრთელობას და თქვენს ჩანაფიქრს. ვისაც აი ვისაც რომელი აინტერესებს. ახლა ნახოთ ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობის თემა, მარცხენა ხელით ვიღებ, ვინეიდან მარცხენა ხელი ახლოს არის ინტუიციასთან. თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა შემოკარგო, ჯანმრთელობის თემა აქ ჩანს ცოტა ისეთნაირად, რომ რაღაცა გიშლით ხელს, რომ თავისუფლად გადადგათ ნაბიჯები, რომ თავისუფლად იაზროვნოთ, რომ დაგეგმოთ რაღაცა გეგმები, რომ დაგეგმოთ რაღაცა მიზნები. ბრძოლა საკუთარ თავთან, აგრესია, შფოთვები, შიშები, ეს დაკვებათ. რაღაცა რწმენის ნაკლებობა,
უნების ყოფობა. აქ არის მეხუთი არკანი, არაფერი. ეს ძალიან კარგია, არაფერი. ეს რას ნიშნავს? არაფერი და ყველაფერი. თქვენს ხელთ არის სუფთა ფურცელი, რომელიც თქვენვე უნდა დაწეროთ. თქვენვე უნდა დაწეროთ ეს სცენარი, რომელსაც უნდა გაყვეთ და ეს სცენარი იქნება თქვენი ცხოვრება. თქვენზეა დამოკიდებული, როგორ განაგრძობთ ნაბიჯებს, როგორ გადადგათ ნაბიჯებს. ნახოთ თქვენი ჯანმრთელობისთვის არკანები. რას გირჩევთ ტარო, როგორ გაგვიგრძელდა საუბარი. რას გირჩევთ ტარო ჯანმრთელობასთან მიმართებაში. ნახეთ, ყველაფერი კარგად იქნება. აი ეს შეზღუდულობა, აი ეს რაღაცა ნეგატიური აზრები უნდა განდევნოთ. აქ ჩანს მორალურობა, რაც სხვისთვის დასაშვებია, თქვენთვის მიუღებელია. რაღაც აი ესეთი სიტუაცია ჩანს. ამიტომ იცით რა არის, რა თქვენი საქმე არ არის, იმას გაეშვით, ხო? აი რა თქვენ დისკომფორტს გიღვიძებთ სულში, გულში, ხო? აი უბრალოდ ტესტი ჩაატარეთ, უბრალოდ ტესტი. რაღაცა სიტუაცია ახლოვდება და თქვენ თავი უნდა წარმოიდგინოთ ამ სიტუაციაში და აგრეთვე წარმოიდგინეთ ის შედეგი, რაც შეიძლება მოგიტანოთ აი ამ სიტუაციამ. თუ თქვენ იგრძნობთ აი გულის სიღრმეში რაღაცნაირი შეგრძნება იქნება, ეს რაღაცა დისკომფორტი, რომ აი რაღაცა ვერ იქნებით კარგად, ხო, აი ამ რაღაცა ბოლო კადრში რაღაც ვერ იგრძნობთ თავს კარგად, მაშინ ეს თქვენი სიტუაცია არ არის. აი ეს არის ინტუიცია, ასე ხდება მუშაობა ინტუიციით. აქ ჩანს თქვენი შემოქმედებითობა. ტარო გირჩევთ, რომ თქვენი რაღაცა საქმით დაკავდეთ, რაც ბევრზე უკეთესად იცით. აქ ჩანს უკვე პირველი ناقოფი და გამოჩნდება, თუ თქვენ ჯერ არ დაგიწყიათ. ناقოფი გამოჩნდება, რაღაც ფესვები, ღეროები, ასე ვთქვათ, რასაც გამოიღებს თქვენი პირველი საქმიანობა, თქვენი საქმიანობა. ნახეთ, ეს სამყაროს მიერი ნიჭი, რაც თქვენ გაგაჩნიათ. და ამ ყველაფერს მოყვება ძალიან ძალიან მაგარი არკანი თქვენთვის. ყოველმხრივ გამართლება, სამყაროს მადლი, ღვთის მფარველობა, სამყაროსთან თქვენი ახლო დგომა. ხუთი თეთრიც რომ იპოვოთ, ერთი თეთრიანიც რომ იპოვოთ ქუჩაში, ისიც უნდა აიღოთ, მოეფეროთ და შეინახოთ საფულეში. თქვენ არ იცით აი ამ პატარა პაწაწინა მონეტას რა მოყვება, რა კუდი ექნება ის. ფინანსურ კუდზე ვსაუბრობ მე. შეიძლება ამ პატარა მონეტამ გაგიხსნათ თქვენკენ რაღაც ისეთი არხი, ფინანსური არხი, რომელიც ძალიან ისეთ შესამჩნევ შემოსავალს მოგიტანთ. ამიტომ ეს პატარა მონეტები შეინახეთ ხოლმე საფულეში და გაუფრთხილდით. აი ესეთი იყო ინფორმაცია თქვენთვის შემოკარგებო. აი ეს ორი არკანი, რაც ამოვიდა თქვენთვის და ერთგვარი პროგრამა შედგა. ეს არის ის, რომ გთავაზობთ ოშოდენტარო, რომ დაკავდეთ და ამოიცნოთ თქვენს თავში, რაც არის მიძინებული, თქვენი ნიჭი, რომ ის გააღვიძოთ, ის გააქტიუროთ. თქვენ რაღაცა ბევრზე უკეთესად იცით, აი ეს კარგად გამოგივათ, შედეგსაც გამოიღებს. და აი ნახეთ, ჩანს თქვენი ჰარმონიზირებული ცხოვრება, კმაყოფილება. და ეს არის არკანი, რომელიც აკავშირებს მიწიერ და კოსმოსს, კოსმოსს და მიწიერ ენერგიებს. გესმით? და მადლიერება ჩანს, ძალიან დიდი მადლიერება ჩანს. აქ არ არის ხიბლი, რომ თქვათ, გაამპარტავდეს ადამიანი, თქვათ, დიდი შემოსავლით, დიდი ფინანსებით და დიდი ფულით. არა, აქ არის გაწონასწორებულობა, სამყაროს უყარს გაწონასწორებულობა. ოქროს შუალედი დაიკავეთ. ოქროს შუალედის შემთხვევაში თქვენი კეთილდღეობა გაცილებით უფრო ხანგრძლივი იქნება, ვიდრე ამპარტავნების ან სიხარბის დროს ხდება ხოლმე. მინდა გისურვოთ, შემოკარგებო, ყველაფერი კარგი, შვიდობა გქონოდეთ, წარმატებები გქონოდეთ. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ ვიდეო ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. თქვენთვის გაიშალა სრულიად უსასყიდლოდ, სრულიად უანგაროთ. მე მხოლოდ ვითხოვ თქვენგან დალაიქებას, მოწონებას. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის,
ჩემთვის, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციოდ, რომ აი ეს ყოველდღურად თქვენთვის ვშლით ტაროს საჯაროდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ იქნებით შემკითხველი ტაროსთან. უშუალოდ თქვენ იქნებით შემკითხველი. მე ვიქნები შუამავალი. თქვენ დასვათ შეკითხვას, მე ამოვიღებ ტაროდან თითო-თითო არკანს. თუ რამდენიც იქნება საჭირო, ჩავეკითხოთ და მივაგნოთ ჭეშმარიტ ინფორმაციას. აი ასე მუშაობს ტარო თქვენთვის და ჩემთვისაც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და წარმატებული და ბედნიერების მომტანი დღები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.